ქუთაისში აღმაშენებლის რამზირზე დასუფთავების სამსახურმა კოალიცია ქართული ოცნების პლაკატები ჩამოხსნა პარტიაში. ამბობენ, რომ უკვე სამი დღე ქალაქში საარჩევნო პლაკატების ჩამოხსნა ინტენსიურად მიმდინარეობს. კოალიციის წევრებმა საპატრულო პოლიცია გამოიძახეს და გამოძიების ჩატარება მოითხოვეს. საარჩევნო პლაკატების ჩამოხსნა დაფარვა ან დაზიანება კანონით ისჯება. ეს თუმე აფუჭებს იმას ქალაქის. აუ რა კარგი არა. რა არის ეს სათანი ლაპარაკობს. ეს არის კოალიცია ქართული ოცნების პლაკატი. ამის ჩამოხევით არის დაკავებული თითქოს სხვა საქმე და სხვა პრობლემა არ ქონდეს ამ ქალაქს და ქუთათურებს. აი ეს არის ქუთაისის მერიის და ქუთაისის მერიის თანამშრომლების ნამდვილი სახე, რასაც თქვენ უყურებთ. აქ ვიხსნა, რომ ჩვენ მოვალენი ვიყავით მიგვემართა მერიისათვის და პლაკატების ბოძებს, ელექტრობოძებს გაკვლისათვის მიგვიღო ნებართვა. თურმე ასეთი რამე ამ ქვეყანაში რომელიღაცა კანონში წერია. რა თქმა უნდა, კანონები ვერ მიგვითითა.